აი რა გათვლა და მიზანი აქვს ამ ტიპის ვიზიტებს, ეს გითხარით თავდაპირველად. ამ ტიპის ვიზიტებს, რომლებიც მრავლად იყო ასევე წინა ხელისუფლების დროს მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის პერიოდში. მოგესალმეთ, მიესალმეთ ჩვენს მაყურებელს. დავიწყებ იმით, რომ როდესაც ქვეყანას მართავს რუსეთის მსახური ხელისუფლება, რომელიც არ ემსახურება ქართველ ერს, არ ემსახურება ჩვენს სახელმწიფო ინტერესს, არ ემსახურება ამ სახელმწიფოს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის გამოწვევებს, აი ასეთი ტიპის ვიზიტები არის ხოლმე შედეგი. როდესაც შენ ყავს უცხოელი ლიდერი და მასთან არ საუბრობ ოკუპაციის პრობლემასთან დაკავშირებით, ის არ მიგყავს ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან, სადაც თვითონ ირაკლი კობახიძე აქვე თქვას არ არის ნამყოფი, როდესაც შენ არ ააქტუალურებ ყველაზე მთავარ გამოწვევებს, რომელიც შენ სახელმწიფოს უდგას ოფიციალურად თავის დღის წესრიგში, ეს არის კიდევ ერთი გამოხატულება იმისა, რომ შენ ხარ სწორედ რუსეთის მსახური ხელისუფლება, რომელიც ინტერესებშიც არ არის არაფერი ქართულის წინ წამოწევა. და აქვე სიმბოლურია ხარშვილის, რომ ხარებაშვილი ისე როგორ ფიქრობთ და რა სამსახური. აი, მან მოდერ სწორედ დიახ, სიმბოლურია, რომ ხარებაშვილს ახლა ყავდა ამ გადამწყვეტ მომენტში ევროპული პერსპექტივის და ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისით, გადამწყვეტ მომენტში მას სტუმრად ყავდა ის ლიდერი, რომელიც ყოველდღიურად ებძვის ევროპულ კავშირს, ყოველდღიურად ესხმის თავს ბრიუსელის სხვადასხვა ინსტიტუტებს, ყოველდღიურად არის იმ საერთო საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის კრიტიკაში, რაც გააჩნია ევროპულ კავშირს, და ამავე დროს ლიდერი, რომელმაც სულ რაღაც ორი თვის წინ საქართველოს და ქართველებს უთხრა, რომ ჩვენ უნდა შევეგუოთ რუსეთის ჩრდილქვეშ ცხოვრებას, მან შეგვიკო ჩვენი უნარი ვიცხოვროთ რუსეთის ჩრდილქვეშ. აი ასეთი დამოკიდებულება გააჩნია ვიქტორ ორბანს, ის საქართველოს აღიქვამს როგორც ჩანს სამწუხაროდ როგორც რაღაც ვასალურ სახელმწიფოს, რომელიც უნდა იცხოვროს ვიღაცის, კონკრეტულად რუსეთის ჩრდილქვეშ, და რუსეთის მსახური ხელისუფლება ირაკლი ღარებაშვილის მეთაურობით სწორედ ასეთ ლიდერებთან მეგობრობს. მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან ნიშანდობლივი, ძალიან სიმბოლური. რას აჩვენებს? ნიშანდობლივია და აჩვენებს რას? აი თინახი დაშელი იყო გუშინ ჩვენი სტუმარი, რომ ის განცხადებითაც იმ ფონზე, როცა მაია სანდუ ჩადის მოლდოვაში და აკეთებს საოცარ განცხადებებს, აი საქართველოში სადღეგრძელო სათქმელად და სამი დღე გაუჩერებელი ვახშმიშვილის ჩამოდიოდეს ევროპის ერთადერთი ავტორიტარული სახელმწიფოს ლიდერი, არის მძიმე საყურებელია. თქვენ რა დაინახეთ ამ ვიზიტით? რისი ჩვენება უნდოდა მაშინ ქართულ ოცნებას და მის ხელისუფლებას? ქართულმა ოცნება გვაჩვენა, რომ მასაც ჰყავს ევროპელი პარტნიორი, რომ ჰყავს თავისნაირი პარტნიორი, ანუ ავტორიტარი, რომელიც არის ახალგამთქმული უკვე მრავალი წელია თავისუფალი ინსტიტუტების სპობით, აი რაღაცა როგორ ვთქვათ, საკონსტიტუციო უზენაეს სასამართლოში თავისი კვოტების დამყარებით, თავისი ხალხის, თავისი ლოიალისტების გამწესებით, ევროპული კავშირის საერთო საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის უარყოფით და უგულებელყოფით, რუსეთისადმი უფრო ლოიალური პოლიტიკით, ვიდრე არის დასაშვები და მისაღები უკრაინის, რომამდეც კი ეს ხაზი უნდა გაეცვას ამას, ვიდრე არის დასაშვები და მისაღები ევროპული კავშირის პოლიტიკისთვის, მე ვფიქრობ, ხაზი გაეცვა კიდევ ერთხელ იმას, რომ საქართველოს ხელისუფლება არ მიემართება ევროპული კავშირისკენ, საქართველოს ხელისუფლება ემსახურება რუსულ ორბიტას და რუსეთის ხელისუფლებას, და რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ საქართველოს ევროპულ პერსპექტივას შეექმნას დაბრკოლებები, რომ მოხდეს ამის საბოტირება და რომ არ მოხდეს საქართველოს გაღწევა აი ამ მდგომარეობიდან, რომელშიც ნახეთ რა ხდება, აი როგორი არის ობიექტური სურათი, ხო, დღევანდელი ჩვენი ყველა ქართველის რეალურ სივრცეში მცხოვრები ყველა ქართველის, ხო, ვართ რუსების შემოსების მდგომარეობაში. რუსების შემოსება თავის მხრივ ნიშნავს გაზრდილ ფასებს, ნიშნავს გაყიდულ ქართულ მიწას, ნიშნავს დაკარგულ სამუშაო ადგილებს ქართველებისთვის, ნიშნავს რუსული გავლენის ზრდას ჩვენს ქალაქებში, ჩვენს ქუჩებში, ჩვენს სოფლებში, ჩვენს სახელმწიფოში, ნიშნავს იმას, რომ ქართველმა ადამიანმა, საქართველოს მოქალაქემ დაკარგა კონტროლი სრულად თავის სახელმწიფოში და თავის სახელმწიფოზე. ეს ნიშნავს იმას, რომ დღეს საქართველოს უკვე მართავს რუსეთი მთლიანად. ივანიშვილიც კი არა, ივანიშვილი არის პაიკი რუსეთისთვის, ვინ არის ივანიშვილი რუსეთისთვის? არის ერთი პატარა არარაობა, რიგითი პაიკი, რომელსაც ის გამოიყენებს როგორც მას სურს. დიახ, დღეს ქართულმა ადამიანმა დაკარგა გავლენა საკუთარ სახელმწიფოზე და ეს გავლენა სრულად მიეცა და გადაეცა რუსეთს. და ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ისტორიულად მნიშვნელოვანი ამბავი, ეს არ არის რაღაცა შემთხვევითობა, ეს არ არის ერთწლიანი ამბავი, აქ საუბარი არის დემოგრაფიულ, ეროვნული უსაფრთხოების, ეკონომიკურ და სხვა რისკებზე. და ჩვენ საბოლოოდ მივიღეთ
ვიღებთ საქართველოს ქართველების გარეშე, ნუ ეს დიდი ჩანაცვლება რაც დღეს მიმდინარეობს, რუსების შემოსევა და შემოყვანა და ქართველების გაგდება ამ ქვეყნიდან, ეს დამთავრდება ძალიან ძალიან მძიმე შედეგებით ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. Orbán's visit and the საკითხი მინდა ამოვწუროთ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადების კონტექსტში პრემიერი ამბობს რომ ეს ვიზიტი მნიშვნელოვანია რადგან ჩანს ვინ არის საქართველოს ნამდვილი მეგობარი აი სწორედ ეს ესე ვთქვათ შეფასების ეს ნაწილი მინდა შეგაფასებინოთ რისი თქმა უნდა თქვენი აზრით პრემიერს უკვე დასავლეთის სხვა სახელმწიფოებთან მიმართებაში და რა მესიჯია ეს საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელის მხრიდან დავიწყებით ეს არის მესიჯი იმასთან დაკავშირებით რომ დიახ ღარიბაშვილს ყავს ნაპოვნი თავის ნაირი ევროპელი ლიდერები ანუ იმ კურსის იმ როგორც ვთქვათ გემოვნების იმ მისწრაფების ლიდერები რომელიც დემოკრატიას კანონის უზენაესობას გამჭვირვალეობას ევროპული კავშირის საერთო საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკას არაფრად დაგიდებენ მაგრამ განსხვავება ყველა ჩვენს მსმენელს უნდა ესმოდეს ძალიან კარგად არის ის რომ ორბანი არის უკვე ევროპულ კავშირში და საქართველოს სურს ახლა ევროპულ კავშირში და ნატოში შესვლა როცა შენ ხარ აპლიკანტი შენ უნდა აკმაყოფილებდე ყველა იმ ძირითად კრიტერიუმს რომელიც გააჩნია ამ კლუბს იმიტომ რომ ის კლუბი არ გთხოვს შენ რომ გთხოვთ გემოდარებით ქართველებო შემოდით ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ იქ და გვინდა რატომ გვინდა მეტი მშვიდობა ყოველთვის ვისაც გააზრებული გვაქვს რატომ გვინდა მაგალითად მე და ჩემ პარტიას გვაქვს ძალიან კარგად გააზრებული რატომ გვინდა ევროპულ კავშირში ნატოში ყოფნა გვინდა იმიტომ რომ მივიღოთ მშვიდობა და მივიღოთ კეთილდღეობა ქართველებისთვის რომ ქართული ტრადიციით ჩვენი ეროვნული სტრუქტურით ეროვნული შემართებით ვიყოთ ევროპული ცივილიზაციის და თანამეგობრობის ნაწილი სადაც არის მეტი მშვიდობა და მეტი კეთილდღეობა რაც მოგვცემს საშუალებას რომ სწრაფად მივახციოთ ყველა იმ სოციალურ სიკეთეს რაც არის გადაუდებლად საჭირო ჩვენი ქვეყნისთვის და ამ დროს პატარა ჯგუფი ადამიანებისა რაღაცა მცირე ჯგუფი რომელიც დაიპატრონა ძალაუფლება რუსეთის დახმარებით და რუსეთის სამსახურში არის ჩაფრენილი მთელს ეროვნულ რესურსს და უკვე ეროვნულ მომავალს და არ აძლევს იმ ძალებს საშუალებას რომ თავისი თავი განახორციელონ რომ ქართულ საქმეს ემსახურონ ვისი მიზანიც არის ამ სახელმწიფოს მსახურება დიახ აი მე მაქვს ამისი ძალიან განცხადებული პრეტენზია რომ მე მემსახურები ამ საქართველოს ჩემს საზოგადოებას და დიახ ღიად ვამბობ რომ ის ემსახურება რუსეთს მე ვიცი რას ვაკეთებ და რისთვის ვაკეთებ მე ვიცი რომ ევროპული კავშირი მინდა მშვიდობისთვის და კეთილდღეობისთვის მე ვიცი რომ როგორც კი ჩემი ძალა მოვა ხელისუფლებაში პენსია გაიზრდება 1000 ლარამდე ვიცი რომ უნდა კონდეს ფასიანი სტაჟირება როგორც კი ქართველი ახალგაზრდა დაამთავრებს უნივერსიტეტს მინიმუმ 6 თვით უნდა კონდეს ანაზღაურებადი სტაჟირება ვიცი რომ მეგაპროექტები უნდა განხორციელდეს ვიცი რომ ანაკლია უნდა დამთავრდეს ვიცი რომ უნდა გამდიდრდეს ადამიანი ანუ მე ვიცი რისთვის მჭირდება პოლიტიკა რისთვის მჭირდება ძალაუფლება და ვიცი ასევე რას მომიტანს ევროპული კავშირი და რა იცის ქართულ მოცემამ როგორ შემოიყვანოს მეტი რუსი როგორ გააქციოს მეტი ქართველი როგორ მოახდინოს სრული რუსიფიცირება ყველაფერი ქართულისა და როგორ მივიღოთ საბოლოოდ რუსების სანუყარი ოცნება რეალობაში საქართველოს ქართველების გარეშე. აი ეს არის ის რეალობა, რომელშიც დღეს როგორ შეცვალოს ხელისუფლება, როგორ გადაიყვანოს ქართული ოცნება ოპოზიციაში და ამ კონტექსტში უშუალოდ ლელოზეც კითხავ, ვრცელდება ინფორმაცია ერთ-ერთი მედია საშუალების მხრიდან, რომ საარჩევნოდ შესაძლოა ვნახოთ მამუკა ხაზარაძის და გიორგი გახარიას ძალების პოლიტიკურად დაწყვილება. ახლა კი უარყო გუშინ თქვენმა კოლეგას აღმის ამადაშვილმა ეს ინფორმაცია, მაგრამ რადგან ჩემი სტუმარი ხარ ვისარგებლებ ამ შემთხვევით და თქვენც დაგისვავთ იგივე საკითხზე კითხვას, რამდენად სამომავლოდ მაინც არის მოსალოდნელი რომ იფიქროს აი ამ ტანდემმა ხაზარაძე გახარიამ ეგრეთ წოდებული გადაუწყვეტელი ამომრჩევლების ხმების ერთობლივად წამოხებას. ახეთ საქმე არის იმაში და ეს მამუკა ხაზარაძეს ის როგორც ყველა ჩვენგანს გვაქვს ძალიან ბევრი დაფიქსირებული გიორგი გახარიას არ გაუწია პასუხები ფუნდამენტურ კითხვებზე რომელიც დგას მისი მართლობის წესთან დაკავშირებით ეს არის კითხვები 20 ივნისთან დაკავშირებით კერძაიას საქმესთან დაკავშირებით ანატლიის ჩაზიასთან დაკავშირებით აი კორუფციასთან დაკავშირებით ხაზარაძისთვის გაგზავნილ წერილთან დაკავშირებითაც ითხოვთ პასუხს და შემდეგი ფიქრებთ თანამშრომლებს მათ შორის მაგრამ მე არ მინდა გამოვყო ხაზარაძისთვის გაგზავნილ წერილი იმიტომ რომ მე არ მინდა ვინმე ვიფიქროს ეს პირდაპირ ღიაბამ ეს ასე არ არის ეს არ არის ჩვენთვის რაღაცა პერსონალური ინტერესის
მატარებელი კითხვები, ეს არის სახელმწიფოებრივი კალიბრის შეკითხვები, 20 ივნისი იაკერზაიას საქმე, ტოტალური კორუფცია, რომელიც დიახ, ბატონი დახარეს მართულობის დროს არანაკლებ ყვაოდა, ეს ანტიდემოკრატიული ტენდენციები, რომელიც დიახ, მისი მართულობის დროს არანაკლებ იყო 2020 წლის არჩევნებში, რომელიც დიახ, მისი მართულობის დროს ჩატარდა და კითხოს ნებისმიერმა მოქალაქემ, როგორ ჩატარდა, როგორც კანდიდატს იმ არჩევნებში შემიძლია ძალიან ბევრი მოყვე გაყალბებაზე და აი მათას უბედურებაზე 2020 წელს გავიარეთ და დიახ, მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო ბატონი გახარია, რომელიც ახლა სანუკვარ სტანდარტზე საუბრობს დემოკრატიის პასუხების შემდეგ რა ხდება? ამ კითხებზე ადეკვატური პასუხების მიღების შემთხვევაში, მე ვფიქრობ, უკვე სხვანაირად შეიძლება დანახვა სიტუაციის, თუ ჩვენ დავინახეთ ადეკვატურად, თუ ჩვენ მოდი პირდაპირ ვიტყვი, თუ ჩვენ დავინახეთ კონკრეტული პასუხები კონკრეტულ კითხებზე, მე ვფიქრობ, თუნდაც თეორიულად შესაძლებელი იქნება მეტი საუბარი, მაგრამ ეხლა საუბარიც კი შეუძლებელია. და მინდა რომ ყველას ესმოდეს, რატომ? იმიტომ კი არა, რომ ვიღაცას აქვს რაღაცა პირადი ხასიათის კითხვები, ან წერილზე ცალკეულად, ან პორტზე ცალკეულად. არა, ეს არის სახელმწიფოებრივი კალიბრის საკითხები და ეს კარგად უნდა გესმოდეს ყველას. ეს ვიღაცას კი არ ეხება, ეს საქართველოს უახლეს ისტორიას ეხება. 20 ივნისზე მაგალითად ეხება საქართველოს უახლეს ისტორიას, იაკერზაიას საკითხი ეხება ჩვენს ისტორიას, დიახ, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ადამიანები მიიყვანო იმამდე, სადაც მიიყვანეს ქალბატონი კერზაია. ეს საკითხები ეხება ყველა, კორუფცია ეხება ყველას, 20-20 არჩევნები ეხება ყველას. არავინ არ მინდა იფიქროს, რომ ის კითხვები, რომელიც გააჩნია ლელოს, არის რაღაცა ლელოური კითხვები, იმიტომ რომ მამუკასან გრიგოლს გააჩნია ეს კითხვები. არა, ეს არის ქართული ეროვნული კითხვა. ბოლო კითხვა მინდა დაგესვათ ამ შემთხვევაში საქართველოსში ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ელჩთან დაკავშირებით, რომელიც თბილისში გუშინ ჩამოვიდა, ირაკლი კომბახიძე ამბობს, რომ ოპტიმისტურად უყურებენ ახალი ელჩის ჩამოსვლას და დიდი იმედი აქვს, რომ მიდგომები ფუნდამენტურად შეიცვლება. რამდენად განსხვავებული იქნება თქვენი აზრით რობინ დანიგენის პოზიციონირება და მეორე მხრივ რამდენად განსხვავებული იქნება საელჩოს და ახალი ელჩისადმი ქართული ოცნების დამოკიდებულება? ხო, დავიწყოთ, იმიტომ კომბახიძის განცხადება არის უკულტურობა, ეს ნიშნავს ის კელი დეგნანის მიდგომებს პირველი თვლის არასწორად და მეორე თვლის კელი დეგნანის პირად მიდგომებად, რაც ამავე დროს არის არაკომპეტენტურობის გამოხატულება. ირაკლი კომახიძეს არ ესმის, როგორ მუშაობს, როგორ ჩანს, ან არ უნდა რომ ესმოდეს, როგორ მუშაობს სახელმწიფო დეპარტამენტი. ელჩის მიდგომები წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფოს პოზიციას და სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიციას. ეს კელი დეგნანის მიდგომები და პოზიციები არ ყოფილა, ასე ჩვენ ვნახულობდით. ეს იყო, არის და იქნება ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციები. რაც შეეხება, შესაბამისად ეს აშუებს, როგორ ვთქვათ, არასწორ ეთიკურ დამოკიდებულებას ქალბატონი დეგნანისადმი და ასევე იმის ვერ გაგებას, თუ როგორ მუშაობს სახელმწიფო დეპარტამენტი და ამერიკის საგარეო სამსახური. ის როგორც ნებისმიერი საგარეო სამსახური, ელჩი არ ქმნის ავტონომიურ პოზიციებს. ელჩი აქვს ყოველთვის სახელმწიფოს პოზიცია კონკრეტულ სახელმწიფოსთან და თემებთან მიმართებით და შემდეგ ბუნებრივი ადგილზე ინტერპრეტირებს და უძღვება საქმეს, მაგრამ ელჩი არ ქმნის დამოუკიდებელ პოზიციებს, რომელიც არ არის შეთანხმებული საგარეო მინისტრთან. არც ერთი ქვეყნის პრაქტიკაში ასეთი რამ არ არსებობს და მითუმეტეს ამერიკისა, სადაც არის ძალიან მკაფიო სტრუქტურა საგარეო პოლიტიკის შექმნის და წარმოებისა. ამიტომ ირაკლი კომახიძე, რა თქმა უნდა, არის ჩართული ისე მავნებლობის პროცესში, წარმოუდგენელი მას არ ესმოდეს, რასაც ახლა მე ვამბობ. მე ვფიქრობ, მას მაინც ესმის ქართულ ოცნებაში. რა შეეხება განცხადებას იმასთან დაკავშირებით, მიდგომების შეცვლას ელის, ის თუ შეცვლაში გულისხმობს იმას, რომ რუსეთის მსახურ ხელისუფლებას ამერიკა არ შეაქებს, ან ტაშ დაუკრავს, ამის ბოლოდინ მას არ უნდა ქონდეს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იცის გადასარევად, შეიძლება ყველაზე კარგად, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ემსახურება ლავროვს, პუტინს და სხვებს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არის რუსეთის, რუსების შემოსევის და ქართულების გაქცევის ავტორი, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ მივიღოთ საქართველო ქართულების გარეშე და რომ ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენს ქვეყანას არავითარი ევროპული მომავალი არ გააჩნია. მადლობა ძალიან დიდი, რომ დაგვითმეთ დრო. პარტია ლელოს საგარეო მდივანი გრიგოლ გეგელია იყო ჩვენი სტუმარი.